10 სექტემბერს ვიხდით რესტორანში ქორწილს. ტელევიზიები, ჟურნალისტები ყველა იქ უნდა მყავდეს. უნდა გავაშუქოთ თბილისში ჩვენი ქორწინება. დასკნის გულზე ეს არის უკვე ორგანიზებული. ნათესავებით კირპიჩი ჩასი, ძმაკაცები სულ ყველანი იქ იქნებიან. მეტეხის ჩრდილში რესტორანში უნდა დავჯავშნოთ კონცერტი და ქორწილი. აი ასეთი გადაწყვეტილება მიიღო უკვე უჩა ჭაბაშვილმა. ქეთი სუხტის ქორწილს ვახშამთ 10 სექტემბერს. ქეთი, შენ ფანებს არ პატიჟობ? რა თქმა უნდა, ვიც ჩემი მისაღები იქნება, ისინი მოვლენ. დაინახავთ რა სილამაზე იქნება. უჩა ლიმუზინით რომ მიაბრძანებს ქალბატონ ქეთევანს რესტორანში. თანხლები. ქეთი, მეჯვარე გყავს? თუ გინდა მე ვიქნები შენი მეჯვარე. არა, მყავს მეჯვარე. აჰა, ძალიან კარგი.